აქ რატო მოведით ადამიანს კბილები აქ და ჩვენ რატო მოведით აქ? რა გაუკეთო, ახალი პროტეზი ჩაუსვა? ყველას, უკლებლი ყველას, ყველა კბილის პრობლემა გადაუჭო. როცა ადამიანს ეს პრობლემა უჩნდება, მე რაღაც გიმილი აღარ ვხარ, რაც თავი სამსახურში მისვლა აღარ ვხარ, საქმის კეთება აღარ ვხარ, ეს არ არის მოდ კბილები და ჩვენი ახირა. რა უნდა გაატანოთ ადამიანს და პარტიას, რომელიც არ არის მტერი ამ ქვეყნის და გადამწყვეტ მომენტში დადგება საბრძოლველად, რომ ამ ქვეყანაში სიკეთეს მივაღწიო. კარგი იქნება და ბიზნესზე, ქართულად სიმასე ეს კბილები შეევს იმ ხალხისთვის, რომ მადლიერები და კარგები დარჩებოდნენ. მე ასე მგონია. მე რო ყოფილიყავი, მაგალითად მე გეუკეთებდი. ამას უკვე და აღარ მაგდა ის არის. უკვილო არ აღე. უკვილო და აღარ.